Kobulis, Samia Hogat, the Mamaka, Sura, Tropis, Paxa, Jais, Procurator, Jeps, Kobulis, Policies, Towers, Amato, Supersis, Modlis, Inam, the Kansha, the Basachuari, Sagam, the Boot, Rebashi, Reshevida, Sakmehbaram, Din Mikuris, and Kobulis, and Shore, Bissamia Hogaz, and Zaka, Bissata, Situari, Pizikul, the Hirse, Bisham, Mahomo, Propis, Pactives, Kaupatevis, Mukaras, Mukhtaris, Hapahogaz, the Mat, and Lobit, Kobulis, Major, the Deputy Sakatos, Parliament, Chipati, Howard, that's Nobis, Deputy Atshadeps, and Eril Shimokhtaris, Data, Rota, Actually, Police, Tam Credential, and Obama, with Paros Mikhat, Nasom, Gomar. შემდეგ ჩვენც შესაბამისად შეურაცხყოფის შემდეგ რო უპასუხეთ მე ჩართეს კამერა და ამ კამერის წინაშე ესე იგი ჩვენ როგორ ვაყენებდით უკვე ეს შეურაცხყოფას ისინი ჩაგვიწერეს რომ ჩვენთვის ფაქტად დაედოთო მე ვესაუბრე სამართლოს უფროს ვალერი თელიას ამ ფაქტზე ქონდა ჩვენ ასტაგაცვლა ვისაუბრეთ ეს თემები გავიარეთ და ვალერი თელიამ განაცხადა რომ მათ სამსახურებიდან დაითხოვდა როგორც ახალგაზრდები აღნიშნავენ, იქ იყო ასევე ღირსების შემნახავი შეურაცხყოფაც. დღეს 4 ივლისს საქართველოს უსწავლელი პროკურატურიდან შემოსული იქნა ჭეს პროკურატურაში მასალები საქართველოს პარლამენტიდან, რომელშიც მითითებული იყო, რომ კობულეთის ქალაქ კობულეთში სამი ახალგაზრდის მიმართ განხორციელდა და პოლიციელების მხრიდან შეურაცხყოფა და ადგილი ჰქონდა შეურაცხყოფას. აქვე მინდა აღნიშნო პარალელურ რეჟიმში შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში მიმდინარეობს აღნიშნულ ფაქტზე მოკვლევა და მოკვლეული მასალებისა და დასახლებული განცხადების ერთობლივი შემოწმებისა და ანალიზის შემდეგ მიღებული იქნება აჭარის პროკურატურის მიერ სათანადო გადაწყვეტილება.